მეგობრებო, მიზნები არ არის მხოლოდ გაჟღერებული და ქაღალდზე დაწერილი ოცნებები. ეს არის სახელმძღვანელო პრინციპები, რომლებიც თავიანთი დეტალური ხასიათით მნიშვნელობას ანიჭებენ ჩვენს მოქმედებებს და სწორედ ამით აყალიბებენ კავშირს მომავალ რეალობასთან. დაზუსტებული მიზნის გარეშე ადამიანი მოქმედებს ქაოტურად და ფაქტიურად ყოველთვის ემორჩილება გარემოებებს. მაგრამ როდესაც თქვენ გაქვთ მკაფიო მიზანი, ანუ მომავლის ზუსტად გამოხატული გამოსახულება, სურათი, მაშინ თქვენ ხდებით საკუთარი ბედის შემოქმედი. გახსოვდეთ, რომ მიზანი არ არის მხოლოდ მომავლის წერტილი, არამედ ეს ასევე არის პროცესი, სადაც ყოველი დღე, ყოველი ნაბიჯი გვაახლოვებს მასთან. ამიტომ არ დაელოდოთ რაღაც სრულყოფილი მომენტის დადგომას და ახლა დაიწყეთ მიზნის დაზუსტება და ნუ დაიზარებთ და მკაფიოდ და დეტალურად აღწერეთ თქვენი კავშირი მომავალთან.